დღესვე პრემიერმა კანცელარიაში ენერგეტიკის ახალი მინისტრი და ენერგეტიკოსები მიიღო. მერაბიშვილმა ვახტანგ ბალავაძეს დაავალა ხარისხიანი ელექტროენერგიის მიწოდების პრობლემა უმოკლედ დროში გადაჭრას. ვანო მერაბიშვილი შეხვედრის მონაწილეებს ენერგეტიკის სფეროში არსებულ პრობლემებზე ესაუბრა. მათ შორის ერთ-ერთ პრობლემად სწორედ ხარისხიანი ელექტროენერგიის მიწოდება დასახელდა. პრემიერის აზრით ეს პრობლემა დენის მოხმარების მკვეთრმა ზრდამ გამოიწვია. დღევანდელ შეხვედრაზე რეგიონებში მიმდინარე ინდივიდუალური გამრიცხველიანებისა და გაზიფიკაციის პროცესიც მიმოიხილეს.